დღესაც ვიმყოფებით, კვირა დღეა, ყოველ კვირას უკრაინელებს აქვთ აქცია და დღესაც აქ ვიმყოფები და ვთვლი, რომ ამ წუთას აქ ყოფნით ვიმყოფები ბაბილოსთან, სადაც მოსამართლეებს აპროტესტებენ მათ ჭამასმას და ქეიფს, როცა ქვეყანაში ასეთი მდგომარეობაა. ვარ ბათუმში, სადაც ახლაც დაძაბული სიტუაცია, ვარ ქუთაისში და ვარ საქართველოში. აი აქ ყოფნით ვთვლი, რომ მე ვარ ყველა აქციაზე და ვთვლი, რომ უკრაინის გამარჯვება კიდევ ერთხელ ნიშნავს ჩვენ გამარჯვებას და ამიტომ არ დავიღლებით ამ ბრძოლაში და საერთოდ მტრები მყავს, რათა შორის გავიცანი ბელარუსელი მეგობრებიც, რომლებიც ამ აქციაზე არიან და ვთვლით, რომ ეს რუსეთი არის ჩვენი საერთო მტერი და ერთად ბრძოლით გავიმარჯვებთ აუცილებლად. რა ვიცი, ნახეთ, ყოველთვის აპროტესტებთ და ყოველთვის ვართ მათ გვერდით და ამ მდგომით კიდევ ერთხელ ვამბობ, ვარ საქართველოში ყველა მომიტინგესთან. მადლობ ყურადღებისათვის.